პირველი მაისი დაზღვევის დღეა სადაზღვევო სექტორის განვითარებაზე, მიღწეულ წარმატებასა და დაგეგმილ ღონისძიებებზე დღეს საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის ორგანიზებით გამართულ ღონისძიებაზე იმსჯელეს. მას ფინანსური სექტორის წარმომადგენლები, პარლამენტისა და მინისტრთა კაბინეტის წევრებიც ესწრებოდნენ. მაგალითად, პანძეგი ამბობდა. რისკის მართვის ერთ-ერთი ფინანსური ინსტრუმენტით საქართველოში ყოველწლიურად სულ უფრო მეტი ადამიანი სარგებლობს, რაც თავისთავად აისახება სადაზღვეო სექტორის განვითარებაზე. 2026 წლის პირველ კვარტალში სექტორის ზრდა 15% შეადგინა. ამ პროცესში ძირითადი წილი ჯანმრთელობის დაზღვევაზე მოდის, რაც 600 მილიონი ლარია. 2025 წლის შედეგებით პოლისების გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი 1 მილიარდ 410 მილიონი ლარია. ეს მაჩვენებელი ბოლო 10 წლის განმავლობაში ფაქტობრივად გაორმაგდა. ჯამურად ამ 10 წელიწადში 300%-ით გაიზარდა შემოსავლები. ხადია არის კიდევ გარკვეული მიმართულებები, საიდანაც სექტორს შეუძლია გაზარდოს. მაგალითად, რომელიც მალე მგონია, რომ მაინც შემოღებული იქნება ავტომობილთა ფლობელების მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა. სადაზღვეო სექტორის განვითარების გზაზე მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს სიცოცხლის დაზღვევას, წარმატების დიდი პოტენციალი აქვს ქონების დაზღვევასაც, ასევე პასუხისმგებლობის დაზღვევის სხვადასხვა სახეობას. პოტენციურად თუ ეს ყველაფერი ამოქმედდება, ელოდებიან, რომ 5 წელიწადში ბაზარი მინიმუმ გაორმაგდება. წინა პირობა იმისი, რომ სწრაფად განვითარდეს სადაზღვევო ურთიერთობები, ეს არის სავალდებულო დაზღვევების ამოქმედება, რაც ეხლა უკვე ისე დონეზეა, რომ სამთავრობო პროექტებიც არსებობს და ფაქტიურად ველით რომ ამის განხორციელება მოხდება. სექტორის წარმატება თავის მხრივ გავლენას ახდენს ქვეყანაში ეკონომიკურ განვითარებასა და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. გადაზღვეული რისკები მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობისთვისაც. ერთ-ერთი ასეთია აგროდაზღვევა, რომელიც დარგის სტაბილურობას უწყობს ხელს. კიდევ უფრო მეტად არის სამუშაო ცნობიერების ამაღლების მიზნით, რადგან გადაზღვეული რისკები სოფლის მეურნეობაში აძლევს შესაძლებლობას, რომ სტაბილურად განვითარდეს სოფლის მეურნეობა, რაც რა თქმა უნდა იმის შესაძლებლობას ქმნის, რომ მეტი ინვესტიციები განხორციელდეს სოფლის მეურნეობაში. თუ ქვეყნის ეკონომიკა იზრდება 9% და რომელიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია მსოფლიოში და ევროპაში და რეგიონში ყველაზე მეტია, თვითონ სადაზღვევო სექტორი იზრდება 13%-ით და მეტით. კიდევ უფრო უნდა გაუმჯობესდეს სოფლის მეურნეობის კუთხით, დასახვეწია ჯანდაცვის სექტორი. დღეს დაზღვევის დღეა. სექტორის წინაშე არსებულ გამოწვევებზე, ინოვაციურ პროექტებსა და დაგეგმილ ღონისძიებებზე იმსჯელეს სფეროს წარმომადგენლებმა. ითქვა, რომ დაზღვევის კუთხით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული საკითხია, როგორც მომხმარებელთა უფლებების დაცვა, ისე სექტორში დასაქმებულთა შრომითი პირობები.